გაიხსნა საცურაო აუზი ყოველ დღე დღეიდან უკვე ველოდებით ჩვენს მომხმარებელს იმისთვის რომ დაისვენონ და განიტვირთონ რეზიდენციის კომპლექსის საცურაო აუზზე. Ელოდებათ პროფესიონალი მომსახურე პერსონალი, სიმშვიდე, ლამაზი გარემო და ზაფხულის მოსვლასთან დაკავშირებით გადაწყვეტეთ, რომ ეს ღონისძიება გრანდიოზულად გაგვეხსნა რამაზე რომასთან ერთად. Collection მომზადდა სამ თვეში. Მე გავაკეთე ჩემი ქსოვილი, ექსკლუზიური ქსოვილია. Მე გავაკეთე ამ დიზაინი, ამ კოლ ნაჭრის და პრეზენტაცია გავაკეთე საქართველოსში და იქნება ხუთ ქვეყანაში ნაჩვენები ეს კოლექცია. Ერთი ორი კვირის წინ ვიყავი საქართველოსში, ნახე ეს ბასეინი, ძალიან მომეწონა და გადაწყვიტე რომ პრეზენტაცია ჩემი კოლექციის პეპელა გამეკეთებინა აქ. Sad moment, so it's almost an attribute from Hyro and his up for this trainer, while a carist is about to change us. Samusar is Sazapolo, Aris Salem Peratim, Hiaruli, City Optimist Torita, with a bit lama sapos. Კოლექცია მომეწონა, იქედან გამომდინარე, ჯერ კიდე ვიდეო არც როცა ვიღებდით მუშაობის პროცესში ვნახე, როცა ესკიზები იქმნებოდა და უკვე წარმატებას ვთვლიდი, რომ წარმატებული კოლექცია გამოვიდოდა. კოლექცია არის ჰაეროვანი საზაფხულო სასიამოვნო მოსარგები ქალბატონებისთვის.